მოკლედ, ასტრახანში ისეთი დაზიანებით არის. ნუ ეგ შემდეგ ვიდეოში, მაგრამ მანამდე მე დამაზიანა, ესე რომ ვთქვათ. მე რა ინსტრუმენტი დააზიანა, სტუპიცა, ეგრეთ წოდებული. ეს არის ეს დეტალი, ცალკე გავაკეთე. რეაქტიული ღერო, ასე რომ ვთქვათ. აი ამიდან გამოვჭერე. აქ კიდე სათადარიგოები მაქვს, ნუ შემდეგისთვის რო გავაკეთო, მაგრამ არც გახურებით არაფრით მოღუნვა, ესე რომ ვთქვათ, ფორმის მიცემა არ მიმიცია. მერე რო მეტვირი არ მღო ზაკალკა არ ქონდა გაკეთებული და ესეთი რაღაცები უბრალოდ ბალგარკით დავამუშავე, ფორმა მივეცი ოთხკუთხედი, რომ ამ ქანჩში, ასე რომ ვთქვათ, გალოკაში წასულიყო. მაგრამ შედეგი ეს არის. მოწყდა.